მოგესალმებით ყველას. დღეს ამ ვიდეოში მინდა ორი ძაღლის შედარება შემოგთავაზოთ. ეს არის პიტბული და კანე კორსო. პიტბული არის ამერიკის შეერთებული შტატების ძაღლი და კანე კორსო არის იტალიური ჯიშის ძაღლი. დავიწყოთ ამ ორივე ძაღლის შედარება. პირველი, რაც შეიძლება რომ ერთმანეთს შევადაროთ, ეს არის სიცოცხლის ხანგრძლივობა. პიტბულის სიცოცხლის ხანგრძლივობა ზოგადად მერყეობს 10-დან 15 წლამდე. რაც შეეხება კანე კორსოს სიცოცხლის ხანგრძლივობა მერყეობს 10-დან 12 წლამდე, შეიძლება მაქსიმუმ 13 წელი. ამიტომ ამ ორი შედარებით უპირატესობას მივანიჭებდი პიტბულს, რომელიც სიცოცხლის ხანგრძლივობით შედარებით 1-2 წლით მეტს ცოცხლობს. ჯანმრთელობის პრობლემები ამ ორ ძაღლთან მიმართებაში. კანე კორსო ზოგადად ჯანმრთელ ძაღლად შეიძლება მოგვიჩვენოს, მაგრამ ჰქონდეს პრობლემები თეთროს დისპლაზიასთან, ასევე თვალის პრობლემები და კუჭის პრობლემები. კონკრეტულად შებერილობა. ასევე პიტბულს ჰქონდეს ჯანმრთელების პრობლემები, მეტწილად უფრო თვალის და კუჭის პრობლემებთან არის ასოცირებული, მაგრამ კანე კორსოსთან შედარებით ის უფრო ჯანმრთელი და უფრო ჯანსაღია, ამიტომ ჯანმრთელობის კუთხით ერთ ქულას დაუწერდი პიტბულს. რამდენად მოსიყვარული არის ეს ორივე ჯიში ოჯახის მიმართ და ოჯახის წევრების მიმართ, რამდენად ერთგულია. პიტბულიც და კანე კორსოც ორივენი ძალიან მოსიყვარულე და ძალიან ერთგული ძაღლები არიან, ამიტომ ორივეს თანაბარი ქულები დაეწერება ჩემი გადმოსახედით. ეს ზოგადად ეს ვიდეო იწერება ჩემი პირადი გადმოსახედით და არა ვინმეს მოსაზრებით და ჩემი შეხედულებით. და ჩემი სუბიექტური აზრია ამასთან დაკავშირებით. შედარება ნომერი 4, ინტელექტი. პიტბული არის ინტელექტუალური ჯიში, მათ შედარებით სწრაფად უყვართ ბრძანებების სწავლა და აღება, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ კანე კორსოს შევადარებთ, კორსო უფრო ჭკვიანია და უფრო სწრაფად ითვისებს ბრძანებებს პიტბულთან მიმართებაში, ამიტომ ერთი ქულა დაეწერება კანე კორსოს. ცხოველის ბავშვებთან მეგობრული დამოკიდებულება. კანე კორსო არის ბავშვური და ერთგულია მათი ოჯახის და კონკრეტულად იმ ოჯახის ბავშვების მიმართ, ვის ოჯახშიც ცხოვრობს თვითონ ეს ცხოველი. თუმცა სხვა ოჯახის შვილები და ბავშვები, თუნდაც მეზობლის ბავშვები პრობლემას წარმოადგენენ კანე კორსოსთვის, რადგან უცხო ბავშვებს ისე არ ესიყვარულება და არ მიიღებს როგორც პატრონის შვილებს. ამიტომ მეტად აქტიურია და მეტად ერთგულია საკუთარი პატრონის შვილების მიმართ. თუ ჩვენ ამ კუთხით ბავშვებსა და ბავშვებისა და ცხოველის მეგობრულ დამოკიდებულებას შევადარებთ ერთმანეთს, პიტბული ბევრად უფრო მეგობრული არის უცხო ბავშვების მიმართ, მათ შორის მეზობლის ბავშვებით მიმართაც და უფრო რბილი არის. ამიტომ კანე კორსოსა და პიტბულს შორის უპირატესობა
ამ კონკრეტულ შემთხვევაში ენიჭება pitbulls. შედარება ნომერი 6 ძაღლებისა და შინაური ცხოველების მიმართ მეგობრული დამოკიდებულება. Pitbulli ნაკლებად მეგობრულია სხვა ძაღლების მიმართ და ასევე სხვა შინაური ცხოველების მიმართ, ვიდრე კანე კორსო. ამიტომ ამ ორი ჯიშის შედარების შედეგად უპირატესობა მეგობრული და მეგობრული დამოკიდებულება ცხოველების და ძაღლების მიმართ უპირატესობა ენიჭება კანე კორსოს. ნომერი 7 საცხოვრებელი ადგილი და საცხოვრებელი პირობები. კანე კორსოსთან შედარებით pitbulli უფრო პატარა ძაღლია და ვთქვათ, კორპუსში ყავს პატარა ბინაში. pitbulls უფრო მივანიჭებდი უპირატესობას ვიდრე კანე კორსოს, თუმცა კორსოსაც შეუძლია პატარა ბინაში ცხოვრება და რა თქმა უნდა ორივე ჯიშს სჭირდებათ რეგულარული ვარჯიში და ენერგიის დახარჯვა. მე პირადად ორივე ჯიშს დაუწერდი თითო ქულას, ერთს და თითო ქულას, ამიტომ პატარა ბინაშიც შეიძლება ორივეს ყოლა. მაგრამ რა თქმა უნდა კიდევ ვამბობ, მას უნდა ეზოში სიარული, ეზოში ენერგიის დახარჯვა, სადმე ვარჯიში, თორემ ესეთ შემთხვევაში ორივესთვის ცუდია. ამიტომ ორივეს ერთთანაბარი უპირატესობას მივანიჭებდი იმის მიუხედავად, რომ კიდევ ხაზს უსმავ ჩემი გადმოსახედით pitbulli არის პატარა შედარებით, მაგრამ არც ძალიან პრეტენზიული არის ამ შემთხვევაში კანე კორსო, როცა ამ ორ ჯიშს ვადარებთ ახლა ბინაში, პატარა ბინაში, სიტყვაზე კავკასიური ნაგაზი ყოვლად გამორიცხულია. შედარება ნომერი 8. ძაღლი თუ არასდროს ყოლიათ და პირველად გიწევთ ცხოველებთან ურთიერთობა, გინდათ უყიდოთ ბავშვებს, შვილებს, არ გირჩევთ არცეთს ამ ორიდან, რადგან ორივენი არიან ძლიერი ინტელექტით განვითარებული და ორივეს უნდა რეგულარული ვარჯიში. ეს ორივე ჯიში ახალბედა პატრონების ხელში ძალიან ცუდად განვითარდება, რადგან ლეკვობიდან დასრულამდე მათი ინტელექტი არასწორად ჩამოყალიბდება, რაც გამოიწვევს იმას, რომ ხშირად გაგვიგია პატრონზე, გაიწია, დაგლიჯა და ასე შემდეგ. ადამიანებს, რომლებსაც გონიათ რბილი ჯიში ეს კონკრეტული სახეობა, pitbulli ან კანე კორსო, ძალიან ცდებიან და არავის ეგონოთ, რომ ესენი კოკესპანიელი არიან. არა, ესენი არიან ძლიერი ჯიშის, ძლიერი ინტელექტით, მათ მომზადებას და მათ ვარჯიშს ძალიან დიდი დრო და დიდი ენერგია სჭირდება. ამიტომ ეს ორივე ჯიში არ არის ხელით წამოსაკრავი ჯიში. მე ამ ორივე ჯიშს დაუწერდი თითო ქულას. შედარება ნომერი 9. მომზადება და ვარჯიში. მომზადების დროს კანე კორსო უფრო ყურადღებიანია ვიდრე pitbulli. pitbulls რამოდენიმეჯერ უნდა ბრძანების გამეორება, კორსოს არა. კანე კორსო უფრო სწრაფად ითვისებს ბრძანებებს და სწრაფად ახდენს მის რეალიზებას წამებში ვიდრე pitbulli. თუმცა ასევე საკმაოდ დომინანტური და ძლიერი ნებისყოფით გამოირჩევა ორივე მათგანი, მაგრამ ამ შემთხვევაში ერთი ქულა დაეწერება კანე კორსოს.
შედარება ნომერი 10 ჰიგიენა და მათი დაცვა. პიტბულიც და კანე კორსოც ჰიგიენის თვალსაზრისით თანაბარი ქულებით ისარგებლებენ ჩემს თვალში. ორივეს უნდა დაბანა და დავარცხნა. დავარცხნა იმიტომ რომ ცხოველი კანიდანაც იღებს ჟანგბადს, რომელსაც ბეწვის ზრდაში მოიხმარს, ასევე კანი რომ არ გაუხეშდეს და სხვა ბევრი რამ არის ამისთვის საჭირო. ასევე დავარცხნა აუცილებელია ყველა ცხოველისთვის და ყველა ცხოველს სხვადასხვა სამარცხელი ესაჭიროება. ამ ორივე ძაღლს კი ერთნაირი ჯაგრისი სამარცხელი სჭირდებათ. ჩემს თვალში ორივე თანაბარია ჰიგიენის თვალსაზრისით და ორივე მათგანს, ორივე ძაღლს, პიტბულსაც და კანე კორსოსაც დაუწერ თითო ქულას. გამძლეობა და ენერგიულობა. ნომერი 11 შედარება. ორივე ძაღლი საკმაოდ ენერგიულია და საკმაოდ ძლიერი ნებისყოფის ძაღლია. პირის ღრუთ საკმაოდ ძლიერი აქვს, თუმცა სტერეოტიპებია დამკვიდრებული ჩვენთან საქართველოში თითქოს პიტბულს მეტი მოჭერა აქვს კბილებში, ვიდრე სხვა რომელიმე ძაღლს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კანე კორსოსა და პიტბულის შემთხვევაში ორივე თანაბარი ძალით გამოირჩევა და ამ მხრივ გამძლეობით, ენერგიულობით ორივეს მე პირადად დაუწერდი თითო ქულას. შედარება ნომერი 12. გარეგნობა და ვიზუალი. გარეგნობით და ვიზუალით კანე კორსო უფრო დიდია და ჩემი გადმოსახედით უფრო ლამაზია, ასევე უფრო საშიშია ვიდრე პიტბული. უცხოეთში უმეტესობა აგარაკების დასაცავად კანე კორსოს უფრო ირჩევს ვიდრე პიტბულს. შეგიძლიათ გადახედოთ ამ სტატისტიკასაც. ამიტომ კანე კორსოს მივცემდი ერთ ქულას პიტბულთან შედარებაში. შედარება ნომერი 13. რამდენად ფხიზელი ძაღლები არიან ორივე მათგანი. ორივე ჯიში ზედმეტად ფხიზელი ძაღლია, მათ თვალსაც და ყურსაც არაფერი გამოეპარებათ. საფრთხეს საკმაოდ შორიდან გრძნობენ და სწრაფადვე ახდენენ რეაგირებას. რაც შეეხება კანე კორსოს, ის როდესაც რამეს საეჭვოს დაინახავს, გაუთავებლად ყეფავს და სანამ არ დარწმუნდება რომ იმ კონკრეტული წერტილიდან საფრთხე აღარ არის, მანამდე ის არ გააჩერებს ყეფას. რაც შეეხება პიტბული, კონცენტრირებას იჭერს, კონცენტრირებული არის კონკრეტული რაღაც საფრთხის შემცველ ელემენტზე და ცდილობს რომ სწრაფადვე მოახდინოს რეაგირება. ორივე ძაღლის შედარებიდან გამომდინარე, რამდენად ფხიზელი, რამდენად სწრაფები არიან თავის დავალებაში და დაცვით თუ თავდასხმის თუ თავდაცვით პოზიციაზე, ორივენი ერთთანაბარი უფლებით სარგებლობენ და ჩემს თვალში ორივენი იმსახურებენ ქულას. რამდენად იტანენ მარტოობას. კანე კორსოც და პიტბულიც არიან ადამიანის მოყვარული ძაღლები. ისინი ვერ იტანენ მარტოობას დიდი ხნით, კონკრეტულად თუ ამ ჯიშის ყიდვას აპირებთ და დილიდან საღამომდე თქვენ სამსახურში იყოთ, ძაღლი კი სახლში დატოვოთ, იცოდეთ ეს ცუდი აზრია. ეს ჯიში კატეგორიულად ვერ იტანს მარტოობას. ასეთ შემთხვევაში შეიძლება სახლში რაიმეც კი დააზიანონ, როდესაც მარტო დარჩებიან. ამიტომ უმჯობესია
რომ ისინი და მათი ფსიქოლოგიაც ასე არის მოწყობილი, რომ მათ უყვართ საზოგადოებაში ტრიალი, საზოგადოებაში ფუსფუსი და საზოგადოებასთან კონტაქტი, კონკრეტულად თავის ოჯახის წევრებთან კონტაქტი. ამიტომ ორივე მათგანს თანაბარი ქულები დაეწერება ასეთ შემთხვევაში, ჩემიდან. შედარება ნომერი 15. როგორ იტანს ცივ თოვლიან ამით და კლიმატს ეს კონკრეტული ორივე ჯიში. თუ რომელიმე თქვენგანი აპირებთ ამ ორი ჯიშიდან მაღალმთიან რეგიონში ყოლას, სადაც დიდი თოვლია ან ხშირი თოვლია და სიცივეებიც დიდი არის, ასეთ შემთხვევაში უპირატესობას მე მივანიჭებდი კანეკორსას, რადგან მისი ბეწვი ორი ფენისგან შედგება და სიცივის შემთხვევაში ცხოველი თავად იმოსება და დამცავი ფენითაც თვითონ ქმნის საფენს, რაც აძლევს საშუალებას მარტივად შეიარაღოს თავისი სხეული და რაც აძლევს იმის საშუალებას, რომ გადაადგილებისას არ შესივდეს მას და იაროს იცხოვროს და ყოველდღიურ ყოფაში იყოს ეს კონკრეტულად კანეკორსო. რაც შეეხება პიტბულს, პიტბული არის მცივანა კანეკორსოსთან შედარებით, პიტბულს თხელი ბეწვი აქვს და თხელი კანი. ასეთ შემთხვევაში მე გირჩევდი თუ მაღალმთიან ზონაში, სადმე მთაში, ტყეში, ღრეში, სადაც თოვლის სიცივე ან მყინვარი და იქ გიდათ ყოლა, ამ ორთან შედარებით მე უპირატესობას მივანიჭებ კანეკორსოს, ამიტომ ქულაც წავა კანეკორსოსკენ ერთი ქულა. შედარება ნომერი 17. რამდენად ეგუება ეს კონკრეტული ორივე ჯიში ცხელ კლიმატურ პირობებს, კონკრეტულად საქართველოზე გვაქვს საუბარი. ამ ორი ჯიშის ყოლისას, მაგალითად პიტბული თბილი კლიმატის შემთხვევაში არის ამტანი, რადგან მისი ბეწვი და კანი არის თხელი და ძალიან მარტივია საქართველოს თბილ კლიმატურ პირობებში მისი ყოლა. არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. რაც შეეხება კანეკორსოს, მას ორმაგი ფენა ბეწვი აქვს თავშიც მოგახსენეთ, რომელიც საშუალებას აძლევს ისეთ ცივ კლიმატურ პირობებში, სადაც მოხვდება ცხოველი, მან გამოიყენოს ორივე ფენა, რაც იცავს მის ორგანიზმს მოყინვისგან, სიცივისგან და ასეთ შემთხვევაში თუ კანეკორსო მოხვდება ცხელ თბილ კლიმატურ პირობებში, ის აუცილებლად გამოიყენებს მხოლოდ ერთ ფენას, რაც უადვილებს მის კლიმატურ შეგუებას და რაც გაუადვილებს მის ყოფა-ცხოვრებას. ასეთ შემთხვევაში თბილ კლიმატურ პირობებსაც ძალიან მარტივად ეგუება კანეკორსო. მაგალითისთვის რომ ავიღოთ, თუ ვინმეს რომელიმე თქვენგანს გინდა თბილისში იყოლიოთ, გინდა პიტბული, გინდა კანეკორსო. ასეთ შემთხვევაში ძალიან მარტივია, ორივე ძაღლი ძალიან მარტივად იცხოვრებს, ძალიან უპრობლემოდ იქნებიან, არ ექნებათ არანაირი გართულება, იმიტომ რომ არანაირ პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეთ მისი ორგანიზმი. ახლა შუაგულ ზაფხულში ტრასაზე თუ დააყენებ, ეგრე ადამიანიც მოკვდება. მე მაქვს ზოგადი შედარება. რაც შეეხება თუ ჩვენ ვაპირებთ მაგალითად ბახმაროში პიტბულის ყოლას, მას ძალიან გაუჭირდება. თუ ვაპირებთ ბახმაროში კანეკორსოს ყოლას, უპრობლემოდ იცხოვრებს კანეკორსო. თუ მაგალითად ვაპირებთ ჩვენ ყაზბეგში პიტბულის ან კანეკორსოს ყოლას, მაშინ უპირატესობა კანეკორსოს მიენიჭება, იმიტომ რომ მას არანაირად არ აშინებს სიცივე ან ყინვა. მაგალითად თუ ვიყოლიებთ ცხელ ადგილზე, სადმე გინდა გარეჯში, გინდა სიტყვაზე რუსთავში, გარდაბანში, სადაც ცხელი კლიმატური პირობებია, ამ შემთხვევაში კანეკორსოც იდეალური შემთხვევაა და პიტბულიც იდეალური შემთხვევაა. ამიტომ ამ ორის შემთხვევის შედეგად მე ქულას ორივეს დავუწერ თანაბარ ქულას, რადგან ორივენი თანაბრად ადაპტირებულები არიან ცხელი კლიმატური პირობების შემთხვევაში.
შედარება ნომერი 17. ამ ორი ჯიშიდან რომელია ყველაზე სწრაფი და რომელი ანვითარებს ყველაზე მაქსიმალურ სიჩქარეს. კანეკორსოსა და პიტბულის შორის რა თქმა უნდა პიტბული არის უფრო სწრაფი კანეკორსოზე, რადგან ის წონით პატარა, მაგრამ ერთ-ერთ სწრაფ ჯიშად ითვლება ზოგადად მსოფლიოში სწრაფ, ახლა ძალიან მაგარ სწრაფად არა, მაგრამ სწრაფი ჯიში არის, რომელიც დაახლოებით სადღაც 45-48 კმ/სთ სიჩქარეს ანვითარებს და ამიტომ კანეკორსოსთან შედარებით პიტბულს დაეწერება სისწრაფეში, აჩქარებაში ერთი ქულა. შედარება ნომერი 18. რაც შეეხება ამ ორ ჯიშთან მიმართებაში, რომელი უფრო მაღალ სიმაღლეზე შეძლებს გადახტომას, რომელს უფრო შეუძლია სიმაღლეზე მიწვდეს რაიმე ჩამოკიდებულ ნივთს, ამ შემთხვევაში უპირატესობა ენიჭება პიტბულს და მე თუ არ მეშლება რეკორდიც აქვს პიტბულს მოხსნილი სიმაღლესთან მიმართებაში. ამიტომ კანეკორსოსთან შედარებით პიტბული უფრო მაღლა ხტება შედარებას თუ აკეთებთ, ამიტომ სიმაღლეზე ხტომაში, სიგრძეზე ხტომაშიც ორივე შემთხვევაში პიტბული ჯობია კანეკორსოს. ამიტომ ერთი ქულა დაეწერება პიტბულს. შედარება ნომერი 19. ამ ორივე ჯიშს როგორ გამოიყენებდა ადამიანები? კიდევ რაში შეიძლებოდა რომ გამოეყენებინათ? ლიტერატურაში, ძველ ლიტერატურაში არის ბევრგან მოხსენიებული, რომ ადამიანები საომარ სიტუაციაში გამოიყენებდნენ ცხოველებს, სხვადასხვა ცხოველებს გადაზიდვის დროს, თავდაცვის დროს, თავდასხმის დროს. კონკრეტულად ამ ორივე ჯიშს გამოიყენებდნენ პიტბულსაც, კანეკორსოსაც. უბრალოდ კანეკორსო უფრო ხშირად მხდება და ხშირად მაგ წაკითხული და ნანახი უფრო ბევრჯერ გამოიყენებდნენ რომაელები მეტწილად კანეკორსოს და უფრო ისეთი ბიდიც აქვს ამ ცხოველს, როდესაც ჩანგლებს, ჯაჭვებს, რაღაცებს გაუკეთებდნენ ყელზე და ან იყო ტერიტორია, სადაც რომაელებს ეძინათ, ან იყო ტერიტორია, სადაც ისვენებდნენ და მთელ პერიმეტრს აკონტროლებდა ძაღლები. იყო შემთხვევა, როდესაც თავდასხმით სიტუაციაზეც გადადიოდნენ თვითონ ეს ცხოველები. ამიტომ ამ ორის შედარებით უფრო ბევრჯერ და ხშირად წაკითხული მაქვს და ნანახი მაქვს ლიტერატურაში, რომ გამოიყენებდნენ საბრძოლო მიმართულებითაც კანეკორსოს. ძალიან ცოტა მინახავს მე და არ ვიცი თუ თქვენ გაქვთ ნანახი ან გაგონილი. კი ბატონო, მე მაგალითად ამ ორის შედარების შემთხვევაში ერთ ქულას დაუწერდი კანეკორსოს, რადგან უფრო ხშირი და უფრო ბევრი ლიტერატურა მაქვს ამასთან ნანახი, სადაც ძაღლებს საბრძოლო მიმართულებაში და კონკრეტულად კანეკორსოს გამოიყენებდნენ საბრძოლო თავდასხმით, თავდაცვით მიმართულებაში. ამიტომ ერთი ქულა დაეწერება ჩემგან კანეკორსოს. ჩვენი ვიდეოც დასასრულს მივახლოვდა. ეს იყო რაც მინდოდა მე თქვა ამ ორ ჯიშებთან მიმართებაში. შეიძლება რაღაცა გამომრჩა, რაღაცა ისე ვერ ვთქვი, ეს ყველაფერი კონკრეტულად ჩემი გადმოსახედით და ჩემი მოსაზრებით არის ეს ვიდეო დაწერილი, ამიტომ
თუ რაიმე შენიშვნა გაქვთ ან რაიმე კითხვა გაქვთ, ეს შეიძლება თქვენი შეხედულება იყოს, ან შეიძლება თქვენც იყოთ მართალი. უბრალოდ ეს ჩემი პირადი მოსაზრება ამ ორჯიშთან მიმართებაში. დავამთავრეთ ამით ვიდეო, თუ მოგეწონებათ ვიდეო და მოგეწონათ ესეთი სტილიც, შემიძლია სხვა ჯიშებით შემოგთავაზოთ რა, რომლებსაც შემოგთავაზებთ, ან გვეთყვით, ან ვინც მეტ მოწონებას დაიმსახურებს და ზოგადად ჩემი გადმოსახედით ძაღლი მარტო იმით არ განისაზღვრება, რომ არის გააჩხუბო და რომელს მოერევა. არა, შედარება უნდა იყოს სხვადასხვანაირი სტილის, სხვადასხვანაირი კუთხე, შეიძლება ის კონკრეტულად ძლიერი ჩანდეს, მაგრამ მას ჰქონდეს ბევრი სხვა კუთხით მინუსი. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან, დიდი მადლობა რომ გვიხურებთ, გვისმენთ. თქვენი მოსაზრება დაგვიწერეთ კომენტარში, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას რომ ხართ ჩვენთან. ეს იყო ჩვენი საბოლოო შეჯამება და შედარება ამ ორ ჯიშთან მიმართებაში. დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან. მადლობა ყველას.